გამარჯობათ, მე ლაშა ვარ, ეს ჩემი ძმა გიორგი არის. დღეიდან ჩვენ გადავიღებთ ხოლმე ვიდეოებს და YouTube-ზე დავდებთ ხოლმე კვირაში ერთხელ ან რამდენჯერმე ჯერ არ ვიცით, იმიტომ რომ ეხლა ვიწყებთ ყველაფერს. შევეცდებით ხოლმე რომ გაგართოთ თქვენი ცხოვრება უფრო ხალისიანი გავხადოთ, შემოგთავაზოთ ხოლმე საინტერესო რაღაცეები, გამოგვიგზავნოთ ხოლმე შეკითხვები, კომენტარები, არ დაგავიწყდეთ რომ subscribe-ი გაგვიკეთოთ, გამოიწეროთ ჩვენი არხი. დღევანდელ ვიდეოში ჩვენ შევეცდებით რომ ცოტა გაგეცნოცავით, გავაკეთოთ რაღაც სისულელეები. პირველ რაუნდში შევეჯიბრებით თუ ვის უფრო კაი ხიმილი აქვს. რაუნდი 2, ვინ უფრო კარგად იძახის ჰეის. კარგად რა სექსუალურად. ჰეი. ჰეი. რაუნდ მესამეში შევეჯიბრებით თუ ვის უფრო კაი კუნთებია. გაიბაჭო. ხო, სხვათა შორის გიორგი შეყვარებული არ ყავს. რაუნდი 4, მაგრამ ესე რაუნდი 4, როგორც იწერება. ეხლა შევეჯიბრებით, ვინ უფრო სწრაფად შეჭამს ბანანს. 3 2 1, წავიდეთ. ცოტა დაგვრჩა შეჭამ. ცოტა დაგვრჩა შეჭამ. ანუ წავაგე. რაუნდი 5. კიდე ბანანი მაქვს ვიღე. ვინ უფრო სწრაფად შეჭამს, გადაყლაპავს თუ რასაც დალევს უმკვერცხს. 3 2 1, წავიდა. ბოლო რაუნდი არ გამოვიდა, დღეისათვის სულ ეს იყო. თუ გინდათ რომ ნახოთ ბევრი საინტერესო და სასაცილო ვიდეო, გამოიწერეთ ჩვენი არხი, subscribe-ი გაუკეთეთ, დაალაიქეთ, შერი გაუკეთეთ, Facebook-ზეც ვართ, Instagram-ზე ვართ, ლინკები ნახეთ დაბლა და გამოიწერეთ ყველგან ჩვენი არხები პირველი ძალიან საინტერესო და სასაცილო ვიდეოებს. კარგად.